როგორი უნდა იყოს ქუთაისი მომდევნო 20 წლის მანძილზე? Ამ კითხვას პასუხი ქალაქის განვითარების გენერალურმა გეგმამ უნდა გასცეს, რომელიც იმერეთის რეგიონის ცენტრს 1984 წლიდან არ ქონია. გენგეგმა მზადების პირველ ეტაპზეა, მასში მოქალაქეების ჩართულობა მას შემდეგ მოხდება, რაც დოკუმენტში საბოლოო ხედვა იქნება ჩამოყალიბებული. ქალაქის ურბანული განვითარების მთავარი დოკუმენტი პირველ ეტაპზე ქუთაისის ბიუჯეტს 600,000 ლარამდე უჭდება. Პირველი ეტაპის დასრულების შემდეგ გენგეგმის პროექტირებაზე ტენდერი გამოცხადდება. Გეგმა ქუთაისმა წლის ბოლომდე უნდა დაამტკიცოს. Მოგესალმებით, კომპანია გეოგრაფიკი ახორციელებს აღნიშნულ პროექტს, რომლის მიზანია ხედვის და კონცეფციის მომზადება ქალაქის განვითარების გეგმისათვის. Ამ ეტაპზე ქუთაისში ხდება პირველი შეხვედრა, რათა მომზადებული დოკუმენტი ხედვის დონეზე წარდგენილი იქნეს ქალაქის საზოგადოებისათვის. ყველა დაინტერესებული პირი შეუძლია მონაწილეობა მიიღოს. Ამის შემდეგ გეოგრაფიკი დაამუშავებს იმ შენიშვნებს, რომელიც იქნება გამოთქმული, კიდევ ერთხელ იქნება შეხვედრა ხედვის ეტაპზე და შემდეგ უკვე გაიწყება კონცეფციის მომზადების პროცესი და კონცეფციის განხილვა სხვადასხვა ჯგუფებში, სხვადასხვა წარმომადგენლებთან, საზოგადოების დაინტერესებულ პირებთან. ჩვენ ვახორციელებთ ქუთაისის გენერალური გეგმის ხედვის და კონცეფციის ნაწილს. ანუ გენგეგმა იქნება მერე დასამუშავებელი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ორი დოკუმენტი და ამ ორი დოკუმენტის დამუშავება გაიყო ორად, იმიტომ რომ პრაქტიკა აჩვენებს, რომ სანამ დაგეგმარებამდე მივალთ, უნდა გავიგოთ, რატომ ვაგეგმარებთ ქალაქს ან ნებისმიერ დასახლებულ პუნქტს. ანუ ეხა არის საუბარი რა პრინციპებით, რა ეროვნული და ადგილობრივები მისიებით უნდა განვითარდეს, ეკონომიკურ, სოციალურ, გარემოს ჭრილში, რა ინდიკატორებზე უნდა იყოს დაფუძნებული. აქ არ არის საუბარი ქუჩის სიგანეზე, შენობის სიმაღლეზე, გამწვანების ტიპებზე. აქ არის საუბარი სწორედ აი ამ ყველა და ბევრად მეტი დეტალის პრინციპულ გააზრებაზე ქუთაისთან მემართებაში. ჩვენ ვაკეთებთ გენგეგმისთვის საჭირო საფუძველს, რომელიც არის ხედვითი, კონცეპტუალური და ეფუძნება კვლევებს, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ. ხედვის დოკუმენტი, რომელიც წარმოდგენილია და დღევანდელი განხილვის საგანი გახდება, მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში მონაწილეობს სამოქალაქო საზოგადოება, ქუთაისის სხვადასხვა სექტორები, ფოკუს ჯგუფები. ეს დოკუმენტი წარმოადგენს ერთ-ერთ საფუძველს იმისას, რომელიც რეალურად ახალ ეტაპზე გადაიყვანს ქალაქის განვითარებას, ხოლო ახალი ეტაპი ნიშნავს ქუთაისის განვითარების გეგმის დამტკიცებას, რომელიც ერთგვარი კონსტიტუცია იქნება ქალაქისთვის და მნიშვნელოვნად გაზდის როგორც ქალაქის განვითარების შესაძლებლობას, ასევე ინტერეს ბიზნესის მხრიდან, ინტერეს ინვესტიციების მხრიდან, ინტერეს სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან და ასევე მნიშვნელოვანია, ქალაქს ექნება შესაძლებლობა უკვე სოციალურ-ეკონომიკური თუ სხვადასხვა სექტორების მნიშვნელოვანი როლი მოათავსოს ეგრეთ წოდებულ ჩარჩოში, თუ რა ტიპის განვითარების შესაძლებლობა არსებობს ამ ხრიდან.